Te aviso pali tema. Ეს იყო ჩემი დებიუტი. Ეს იყო ძალიან მოულოდნელი შეთავაზება რუსთაველის თეატრში. Ეს იყო 27 ოქტომბერი 1976 წელს. დაიწყო ჩემი ახალი ცხოვრება აბსოლუტურად. Მე ვთვლი, რომ ეს არის ჩემი სავიზიტო ბარათი. Мне вгам мецхре класში, როდესაც ჩემმა მეგობარმა, ბადრიკ გაგაბაძემ, ერთ სკოლაში ვსწავლობდით, ის ერთი წლით ჩემზე უფროსი იყო. შემომთავაზა. Მე ვდავდივარო ხელოვნების მუშაკთა სახლში გოგითოდაძესთან. წამოდიო შენცო. Ты мец цапები. გოგი იყო ძალიან ახალგაზრდა. მე არ ვიცი, 25-26 წლის იქნებოდა, ხო? Ты ძალიან გვიყვარდა და არაჩვეულებრივი მიდგომა ჰქონდა ბავშვებთან და არეზარებოდა. Ну ისეთი სიყვარული იყო, სუფევდა იქ და ძალიან ბევრ თემებზე გველაპარაკებოდა, მუსიკაზე, თეატრზე, კინოზე. მოკლედ ძალიან საინტერესო პერიოდი იყო. მე-9, მე-10 კლასი დავდიოდი ესე გოგისთან, დავდგით ბევრი სპექტაკლები. მომეწონა ეს სცენაზე თქვა. მე ლია გუდაძე იყო, ჩემი ბიძაშვილი და ძალიან მომწონდა ის რო სცენაზე იყო. მოკლედ დავამთავრე სკოლა და ჩავაბარე თეატრალურ ინსტიტუტში. Და მოვხვდი თემურ ჩხეიძესთან. თემური იყო ჩვენი ღმერთი, იყო 28 წლის. მე ვერ აღიზერდ, ეს რა ბედნიერება. საოცარი მეთოდი ჰქონდა, თუ ინტუიცია, თუ ნიჭი, რა თქმა უნდა, გადმოეცა და ჩაედო ჩვენში ის, რასაც ქვია პროფესიონალიზმი. ძალიან ხშირად ყოფილა, რომ მიმხვდარან, რომ აი თემურის სტუდენტი ვარ. მე არ ვიცი, და ეს ყველას გვეტყობა, იცით? მე არ ვიცი ეს რაში ვლინდება, რა მეთოდია ასეთი მუშაობის, მაგრამ ყოფილა ესეთი შემთხვევები, რომ თემური სტუდენტი ხო არ ახარე, ვისაც არ ცოდი, მართლა გიჟდებოდით თემურიზე. და მოსვენებას არ ვაძლევთ. ეხლა რომ ახსენდება რეებს უკეთებდით თემურიზს. წავიდა, არ ვიცი, პირველ კურსზე ვიყავი თუ მეორეზე, რიგაში წავიდა სპექტაკლის დასადგმელად. თემური და მიშა ჭავჭავაძე მხატვარი. დატოვა ჩვენთან რეზო ჩხაიძე. აი, მე თავისუფალი თემის რეჟისორი. რეზო ჩხაიძე იყო და თემური რიგაში. Ну, ახლა რა ვქნათ, რა ვქნათ და მოდის პრემიერის დრო. Და მე და თამრიკო ჯოხაძე ჯგუფერები ვიყავით. გადავწყვეტით, რომ წავიდეთ რიგაში, ჩავაკითხოთ, წარმოიდგინეთ პრემიერის წინ. ასე ნერვიულობს. სხვა თეატრში, სხვა ქვეყანაში, სხვა ქალაქში ურეკავთ. ბატონო თემური, ო, გამარჯობა გოგოებო, რა შევით, როგორ არის ის, რომ ჩავედით? ჩვენ აქ ვართ. და გააკეთა დიდი პაუზა. Ну, ჩვენ ძალიან ბედნიერები და აი ეს პაუზა ჩვენ ჯავთვალეთ, რომ შოკში ჩავარდა სიხარულისგან. ეს ერთი. ეხლა გახდა ავად თემური. დიდხანს ავად ყოფა და მე წავიდა რეაბილიტაციაზე ლიკანში. სიმშვიდე, სიწყნარე, მარტო. ავიყარეთ ჩვენ მთელი ჯგუფი. და თან მარტო ჩვენ კი არა, კიდე ვიღაცები წამოვიყვანეთ ჩვენი ისეთი ახლობლები. და მოვედით ამ მეოთხე სამართველოს, დიდი ტერიტორია ჰქონდა, დაცული ტერიტორია და ნუ ჩვენ შემოგვიშვეს. შევედით და ეხლა როგორ ვიპოვოთ თემური? მოვდივართ ასე და ბატონო თემო, ბატონო თემო, ხალხი ისვენებს, პროცედურებს იტარებენ, ძინავთ, რეაბილიტაციაზე არიან და უცებ გვესმის ფანჯრიდან იხედებო თემური. ბატონო თემო, გახარებულები და რო დაგნახა, ნუ ალბათ ისე პირკათა ეცო. კომერი დაიდგა ძალიან კარგი სპექტაკლები. დოლსოის მეუფება წყდიადისა. ეს იყო სხვადასხვაურის, მე მგონი დღემდე ითვლება ერთ-ერთ საუკეთესო სპექტაკლად, იმიტომ ძალიან კარგები იყვნენ ყველა.
მე ვამპილოვი დავდგით იქ მთავარ როლს თამაშობდით მე და ამირან შარვანაშვილი. ძალიან კარგი პერიოდი იყო, იგივე მეტყველების პედაგოგი ბაბულე ნიკოლაიშვილი არაჩვეულებრივი. მე მეოთხე კურსზე გავიყავით და უკვე მხატვრული კითხვის შემოვიდნენ გურამ საღარაძე, ზინა კვერენჩხილაძე, გიზო სიხარულიძე. მე მოვხდი გიზო სიხარულიძესთან, ეს იყო არაჩვეულებრივი, აი არაჩვეულებრივი ადამიანი, პედაგოგი, ახალი დამთავრებული მქონდა ინსტიტუტი და ვიყავი განაწილების გარეშე, მიუხედავად იმისა, რომ მქონდა შემოთავაზებები სხვადასხვა თეატრებში, მაგრამ იმ პერიოდში ველოდებოდი ფერმზიმეთ ვიყავი. და ამიტომ ყველაფერზე უარი ვთქვი, ეს იყო ჩემთვის მთავარი. მოკლედ, როდესაც გაჩნდა ჩემი ქალიშვილი, წავედით მე და ჩემი მეუღლე რუსთაველის თეატრში, კავკასიური ცარცისწრე გადიოდა, რაც გამოვისეირდნენ. და უცებ შემხვდა რეზო ჩხაიძე. და როდამინახა, ირიდან, არ გინდა მთავარი როლის თამაში რუსთაველის თეატრში? მე ვთქვა, რა დავიბენი. კი, ბატონო რეზო, აბსოლუტურად არ მიფიქრია იმ მომენტში ამაზე. ეს იყო კვირა დღე, ხვალარი ორშაბათიო, სამშაბათს ვიწყებ რეპეტიციებს. მოვედი სახლში, ხალხო, რუსთაველის თეატრში, მთავარ როლზე, რა ვქნა, როგორ მოვიქცე, ბავშვი ვის დაუტოვა, როგორ დავარეგულირო ეს ყველაფერი და ნუ რა თქმა უნდა, ყველამ ხელი შემიწყეს, დამხვდნენ ჩემი უსაყვარლესი მსახიობები. ლია გუდაძე, ზაზა ლებანიძე, მზია მაღლაკელიძე, ზეიკო ბოცვაძე. ნუ ეს იყო ჩემთვის რაღაც საოცარი დღე. დაიწყო რეპეტიციები. არაჩვეულებრივი პერიოდი იყო, რა თქმა უნდა. და მოკლედ დაიდგა სპექტაკლი. დაიდგა სპექტაკლი, მცირე სცენაზე ჰქონდა პრემიერა. და დაიწყო ჩემი წარმატებები. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, როგორი პოპულარული იყო ეს სპექტაკლი, იმიტომ რომ თემა სკოლის თემა იყო. ალექსანდრე ჩხაიძის პიესა იყო. დღემდე ახსოვთ, სხვათა შორის, იცით, აი ხალხი რომ ხვდება, დღემდე ვახსოვარ იმ როლით. ამ სპექტაკლთან არის დაკავშირებული ძალიან ბედნიერი დღეები, ჯერ ერთი პირველი გასტროლები. იმავე წელს, როდესაც დაიდგა სპექტაკლი, წავედით გასტროლებზე სოხუმში. მოკლედ, ამ სპექტაკლზე ჩამოყავდათ ბავშვები რაიონებიდან. ყველას უნდა ენახა ეს სპექტაკლი, იმიტომ რომ მე იყო განხილვები, მსჯელობა. მე ვარცხნილობა მქონდა, ეს რაღაც შეჭრილი თმა მქონდა. და ნუ არ ვიცი, მოსწონდათ ბავშვებს და როგორ მბაძავდნენ, იცით, თურმე. როგორი თამამი სპექტაკლი იყო, იცით, ძალიან. და ეს გოგო, ჩემი პერსონაჟი, იყო მე ამბოხე, პრინციპული, მედალოსანი და აი ამ მედალზე ამბობს უარს თავისი პრინციპის გამო და პროტესტი აქვს სიყალბის, ტყუილის, როგორ მიმიღო თეატრმა. მაშინ ძალიან იშვიათი იყო და სრულიად წარმოუდგენელი, რომ აი თეატრალური ინსტიტუტიდან პირდაპირ მოხვიდა რუსთაველის თეატრში. ეს იყო, ხო არ ვიცი, ალბათ ბედის წერა. და კარგი დამთხევა, იცით, ძალიან ვამაყობ იმ პერიოდით სხვათაშორის. თავისუფალი თემის მერე თემური, სხვათაშორის თემური ინსტიტუტის სპექტაკლის მეოფება წვდეადისა, მერე დადგა რუსთაველის თეატრში. მე იგივე როლს თამაშობდი, ანიუტა პატარა გოგონას. ყოველ დღე გვიწევდა თეატრში მოსვლა, ყველა სარეპეტიციო იყო დაკავებული. სულ სხვადასხვა რეჟისორები, მსახიობები, მიმოფანტულები ამ სარეპეტიციოებში და ნუ იყო აი ძალიან საინტერესო ცხოვრება თეატრში. მე ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებდი აი ისეთ როლებში, რომლებიც მე არ მგავდა. მოკლედ, თეატრში კარგად ყველაფერი კარგად მინდიოდა, ჩემი ადგილი მქონდა. მოკლედ, მოხდა ისე, მე ვარ გავაგრძელა. მოხდა მოკლედ შემცირება, არ გამირკვევია რა, რატო, რის გამო. მოკლედ, დავრჩი თეატრის გარეშე. ნუ რა მექნა. ეს ძალიან ძიმე იყო, ძალიან ძნელი იყო. ანუ ზოა სიკვდილის ტოლფასი, აი, ой, რა. მაგრამ ნუ უნდა გადაარჩე. და ამ დროს დაიწყო შემოთავაზებები სხვა თეატრებში, კერძო თეატრებში, სარდაფში, თავისუფალ თეატრში.
და იმისთვის რომ გადარჩენილი ხავი და იმისთვის რომ რაღაცა მეკეთებინა, იმიტომ რომ უსახმოდ ვერ გავჭერდებოდი. გავხსენე საბავშვო ბაღი. ოთხი ბავშვი მყავდა თავიდან. ისეთ ალღოსაღება უნდა აუცილებლად, ისე ძალიან რთულია. მოკლედ ერთ მშვენიერ დღეს რაღაც უცებ ჩავავლე იმ ინტონაციას, რა ინტონაციით უნდა ველაპარაკო ამ ბავშვს. ჩემ მშობლები იყვნენ პედაგოგები, დედაც, მამაც, ჩვენ და ეთყობა ეს გენეტიკური რაღაც უნარები გადმომეცა მე. და ამასობაში და მირეკავს ერთ ჯერზე კიდე ეგა ჟავანაძე. უკვე დაწყებულია ჩემი ცოლის დაქალები და რაღაც ჩაუჯექი და უყურებ მომწონს ეს ეგ. უკვე მირეკავს ეგა. ირინა, ეხლა გეხვეწები უარი, არ მითხრა არ დაიწყო ეხლა რომ არ შემიძლია და არ მინდა და აი ესა. მოვლენდი. და მივედი. მივედი. ძალიან სიამოვნებს. მიხარია რა იცით რომ არ მოვწყდი ჩემ პროფესიას. ძალიან ბედნიერი ვარ რომ აი ეს 30 წელი რაც მე ვიმსახურე რუსთაველის თეატრში. ეს არის ჩემთვის მთელი ცხოვრება. მაგრამ იცით რა, როგორ შემთხვევითაც მოვედი, აი როგორი მოულოდნელიც იყო ჩემი თეატრში მოსვლა და აი ეს წარმატება და აი ეს დიდი ბედნიერება, ასეთი მოულოდნელი იყო ჩემი წასვლა თეატრიდან. მაგრამ ნუ რა სიზეა.